მოგესალმებით ეთერშია სტასუტევის საინფორმაციო გამოშვება დღის მთავარ სიახლეებს მარია მელიავა გაგაცნობთ. მიხეილ ყაველაშვილი მეუღლესთან თამარ ბაგრატიონთან და თანამხლებ დელეგაციასთან ერთად ოფიციალური ვიზიტით სერბეთის რესპუბლიკაში იმყოფება. ბელგრადის ნიკოლა ტესლას საერთაშორისო აეროპორტში მიხეილ ყაველაშვილის დახვედრის ოფიციალური ცერემონია გაიმართა. ყაველაშვილის პრესამსახურის ინფორმაციით ყაველაშვილსა და ქართულ დელეგაციას აეროპორტში სერბეთის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრი მარკო ჯურიჩი, საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მაკა ბოჭორიშვილი, სერბეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში ტატიანა პანაიატოვიჩ ცვეტკოვიჩი და საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი სერბეთის რესპუბლიკაში ლევან ბერიძე დახვდნენ. ვიზიტის ფარგლებში სერბეთის სასახლეში საქართველოს პრეზიდენტის დახვედრის ოფიციალური ცერემონია გაიმართება. მიხეილ ყაველაშვილს სერბეთის რესპუბლიკის პრეზიდენტი ალექსანდრ ვუჩიჩი უმასპინძლებს. გაიმართება პირისპირ და გაფართოებული ფორმატის შეხვედრები, რის შემდეგაც მედიისთვის ერთობლივი განცხადება გაკეთდება. ევროკავშირს არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ ქართველებს ის ენერგორესურსები მიაწოდოს, რაც მათ სჭირდებათ და რასაც ისინი რუსეთისგან ყიდულობენ. მათ ეკონომიკის გაჩერება მოუწევთ. ამის შესახებ სლოვაკმა ევროპარლამენტარმა ბრანისლავ ონდრუშმა ევროპარლამენტში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. თუ საქართველოში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით რაიმეს გაკეთება გსურს, მაშინ იმ მომენტს უნდა დავუბრუნდეთ, როდესაც ეს შესანიშნავი კანდიდატი ქვეყანა ევროკავშირში გაწევრიანებისთვის მტრად გადაიქცა. როდესაც საქართველოს მთავრობამ კურსი შეიცვალა და ევროკავშირმა მის არჩევნებზე გავლენის მოხდენა დაიწყო. განაცხადა ონდრუშმა. მისი თქმით, რუსეთის შეიარაღებულ ძალებს შეუძლიათ, რომ თბილისში 48 საათში შევიდნენ, რადგან საქართველო ნატოს წევრი არ არის. არ შეგვიძლია პარტნიორები ვიყოთ რუს ჯაშუშთან. სწრაფად ქმედება გვჭირდება. ივანიშვილის წინააღმდეგ სანქციების შემოღება გვჭირდება. წინააღმდეგ შემთხვევაში უფრო მეტ აგრესიას დავინახავთ. ამის შესახებ პოლონელმა ევროპარლამენტარმა მალგოჟატა გოშევსკამ განაცხადა. ვსაუბრობ როგორც პოლონელი, რომელსაც ჯერ კიდევ ახსოვს ცრემლსადენი აირის სუნი და როგორც საქართველოს მეგობარი. საქართველოსი, რომელსაც იპარავენ არა ტანკებით, არამედ თაღლითობით. საქართველოში არსებული კრიზისი პოლიტიკური არ არის, ის კრიმინალურია. რეჟიმი ქიმიურ ნივთიერებებს იყენებს სტუდენტების წინააღმდეგ, რომლებსაც ევროკავშირის დროშები უჭირავთ. ბევრჯერ მოვუწოდეთ სააკაშვილის გათავისუფლებისკენ, თუმცა რეჟიმი ყველა ევროპულ რეზოლუციას აიგნორებს. რატომ? ვინაიდან სააკაშვილი პუტინის პირადი მტერია და ის ჯერ კიდევ დაპატიმრებულია, რაც კრემლისადმი ერთგულების მაჩვენებელია. ერთადერთი დარჩენილი გზა საერთაშორისო გამოძიება. ამის შესახებ პარტია გახარია საქართველოსთვის ლიდერი გიორგი გახარია სოციალურ ქსელში წერს. როგორც მოსალოდნელი იყო, ქართულმა ოცნებამ დაბლოკა საქართველოსთვის ინიციატივა შეიქმნას საპარლამენტო საგამოძიებო კომისია, რათა შესწავლილ იქნას მშვიდობიანი პროტესტების დარბავის დროს მომწამლავი ქიმიური ნივთიერებების გამოყენება. BBC-ს ცნობებზე დაყრდნობით. ქართულ ოცნებას ეშინია საჯარო გამოძიების ვინაიდან ის გამოაშკარავებს, ვინ გასცა მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ მომწამლავი ქიმიური ნივთიერებების გამოყენების ბრძანება. და გარდაუვალად მიგვიყვანს იმის დადგენამდე, როგორ გახდა შესაძლებელი 20 ივნისს რეზინის ტყუების გამოყენება მინისტრისა და მინისტრის მოადგილის გვერდის ავლით. მაშინ, როდესაც საქართველოს მთავრობა ამბობს, რომ კმაყოფილია 4-დღიანი გამოძიების შედეგებით, როდესაც ქართული ოცნება უარს ამბობს საპარლამენტო მექანიზმების გამოყენებაზე, გამჭვირვალე ფორმით სიმართლის დასადგენად ფაქტების დადგენის ერთადერთი დარჩენილი გზა საერთაშორისო გამოძიება, წერს გახარია. 13,600 ლარი არის დღეს ფრაქციისა და კომიტეტის თავმჯდომარის ხელფასი და პარლამენტის თავმჯდომარის ხელფასმა 17,000 ლარს მიაღწია. წარმოუდგენლად თავხედი უნდა იყო, რომ ეს გააკეთო, როდესაც პენსიას 20 ლარით ზრდი. ამის შესახებ ოპოზიციონერმა პოლიტიკოსმა რომან გოცირიძემ პალიტრანიუსის გადაცემაში რეზიუმე განაცხადა. მისივე თქმით, ქვეყანაში ბიუროკრატია წარმოუდგენელ ფუფუნებაში იმყოფება და ის ბიუჯეტი, რომელიც პარლამენტმა მიიღო გოცირიძის შეფასებით ფლანგვის ბიუჯეტია. რამდენჯერ გაიზარდა საქართველოში პენსია 13 წლის განმავლობაში. კატასტროფული მაჩვენებელია ამაზე დამამცირებელი და სამარცხვინო ქვეყანაში ამ 13 წლიანი მმართველობის ისტორიაში არაფერი მომხდარა. როდესაც პენსია იყო 125 ლარი და გახდა 350 ლარი, რამდენჯერ გაიზარდა პენსია. უხეშად რომ ვთქვათ, გაიზარდა 3-ჯერ, მაგრამ სინამდვილეში 350 ლარი პენსია თუ მას ფასების ზრდას გამოვაკლებთ და დავიყვანთ იმ სყიდველობით უნარიანობამდე, რომელიც იყო 2012 წელს, 13 წლის განმავლობაში გაიზარდა მხოლოდ 65 ლარით. დღევანდელი 350 ლარი უდრის იმ ფასებში 190 ლარს. გამოდის, რომ წელიწადში პენსია იზრდებოდა მხოლოდ 6 ლარით. ევროკავშირის ყველა ქვეყანაში უნგრეთის გამოკლებით საშუალო პენსიაზე დაახლოებით 4-7-ჯერ მეტია პარლამენტის წევრის ხელფასი. წარმოუდგენელ ფუფუნებაში იმყოფება საქართველოში ბიუროკრატია, ასობით მილიონი იხარჯება ფუფუნებაში, მივლინებაში. ერთი სტუმარი რომ ჩამოვა, 20 ადამიანი მიყვება რესტორანში, რომელსაც წარმომადგენლობითი ხარჯი ჰქვია. ეს ბიუჯეტი, რაც ახლა მიიღეს, ეს არის ფლანგვის ბიუჯეტი, განაცხადა რომან გოცირიძემ.
სრულწლოვანის მიერ წინასწარი შეცნობით არასრულწლოვანის დანაშაულის ჩადენაში ჩაბმა სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებული ყველა შესაბამისი დანაშაულისთვის პასუხისმგებლობის დამამძიმებელი გარემოება იქნება. პასუხისმგებლობის დამამძიმებელი გარემოება ხდება სრულწლოვანის მიერ დანაშაულის ჩადენაში წინასწარი შეცნობით არასრულწლოვანთან ერთად თანამონაწილის ან თანაამსრულებელის სახით მონაწილეობა. შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილება პარლამენტმა დაჩქარებული წესით განიხილა და მესამე მოსმენით 82 ხმით ერთხმად დაამტკიცა. პროექტი ქართული ოცნების დეპუტატებმა მოამზადეს. ამავე პროექტის მიხედვით სასჯელის დანიშვნის ეს წესი არ გამოიყენება თუ მხარეებს შორის დადებულია საპროცესო შეთანხმება ან არსებობს პირობითი მსჯავრის დანიშვნის საფუძველი. პოლიციელების და მეხანძრე მაშველების სოციალური დაცვის გარანტიების ინიციატივას პარლამენტმა მხარი დაუჭირა. მესამე მოსმენით პოლიციის შესახებ კანონში ცვლილებები დაამტკიცეს, რომლის თანახმად პოლიციელი სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას დაღუპვის შემთხვევაში ოჯახი ერთჯერადი ფულადი დახმარების სახით 30,000 ლარის ოდენობის თანხას მიიღებს, ხოლო დაკრძალვის ხარჯების ასანაზღაურებლად თანხა 2,000 ლარის ოდენობით განისაზღვრება. კანონის პროექტით ასევე განისაზღვრა სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას პოლიციელის ჯანმრთელობის დაზიანების შემთხვევაში მისთვის მისაცემი ერთჯერადი ფულადი დახმარების ოდენობა. ჯანმრთელობის მძიმე დაზიანებისას აღნიშნული ფულადი დახმარება 20,000 ლარი, ჯანმრთელობის ნაკლებად მძიმე დაზიანებისას 15,000 ლარი, ხოლო ჯანმრთელობის მსუბუქი დაზიანებისას 10,000 ლარი იქნება. სამინისტროს სისტემის მოსამსახურეს შეიძლება მიეცეს ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ანაზღაურებადი შვებულება 4 თვის ვადით. ცვლილება ძალაში 2026 წლის 1 თებერვლიდან შევა. პროკურატურის თანამშრომლებმა პირადი მოტივით გამოძიებისათვის ცრუ ინფორმაციის მიწოდების ფაქტზე 7 პირი დააკავეს. ინფორმაციას პროკურატურის პრესსამსახური ავრცელებს. მათივე ცნობით დასავლეთ საქართველოს საოლქო პროკურატურის საგამოძიებო სამმართველოს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულება ჯანმრთელობის დაზიანების ფაქტზე ერთი პირისთვის მოსალოდნელი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის არიდების მიზნით გამოძიებას ცრუ ინფორმაცია მიაწოდეს. გამორიცხეს რეალური მოძალადის მონაწილეობა ინციდენტში და დანაშაულის ჩადენაში ამხილეს სხვა. უდანაშაულო პირი, რომელმაც წინასწარი შეთანხმების მიხედვით საკუთარ თავზე აიღო პასუხისმგებლობა. ბრალდებული საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს, იმერეთის პოლიციის დეპარტამენტისა და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის იმერეთისა და რაჭა-ლეჩხუმის სამმართველოს თანამშრომლებთან ერთად ჩატარებული ღონისძიების შედეგად დააკავეს. დაკავებულებს ბრალდება სისხლის სამართლის კოდექსის 25-370 მუხლის მეორე ნაწილით წარედგინათ, რაც სასჯელის სახით და ზომად 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე სასამართლოს გადაწყვეტილებით 6 პირს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა, ხოლო ერთ ბრალდებულს გირაო შეეფარდა. აღნიშნულია ინფორმაციაში. საერთაშორისო მნიშვნელობის საავტომობილო გზების გზისპირა ზონის არეალი 100 მეტრიდან 200 მეტრამდე იზრდება. იმ ტერიტორიაზე, რომელიც აღნიშნულ ზონაში მოექცევა ნებისმიერი სახის საქმიანობა, შესაბამის უწყებასთან წინასწარი შეთანხმების საფუძველზე იქნება შესაძლებელი. საავტომობილო გზების შესახებ კანონში ცვლილება პარლამენტმა დაჩქარებული წესით განიხილა და მესამე მოსმენით 90 ხმით მიიღო. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ლიეტოვაში მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილების წინააღმდეგ საპროტესტო აქციაზე 10,000 ადამიანი გამოვიდა. ინფორმაციას ლიეტოვის საზოგადოებრივი მაუწყებელი LRT ავრცელებს. ლიეტოვის საზოგადოებრივი მაუწყებლის მუშაობის შესახებ კანონში შესატანი ცვლილებების წინააღმდეგ საპროტესტო აქცია ვილნიუსში დამოუკიდებლობის მოედანზე გაიმართა. ხელების შორს სიტყვის თავისუფლებისგან სკანდირებდა ხალხი. ასევე მთავრობამ დაჩქარებული პროცედურა მოითხოვა, რათა სეიმმა ცვლილებების შობამდე დაამტკიცოს. სოციალ-დემოკრატების ნემანის განთიადისა და ლიეტოველი ფერმერების მწვანეთა და ქრისტიანული ოჯახების კავშირის პარტიების მიერ მხარდაჭერილი ცვლილებების მიღების შემთხვევაში LRT-ის ხელმძღვანელის გათავისუფლება მცირე უმრავლესობის საფუძველზე ფარული კენჭისყრის მეშვეობით იქნება შესაძლებელი. ამერიკის შეერთებული შტატების მიზანი ვენესუელაში რეჟიმის ცვლილება. ამ შესახებ ვენესუელის პრეზიდენტმა ნიკოლას მადურომ განაცხადა. ნიკოლას მადურო ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის განცხადებას გამოეხმაურა იმის შესახებ, რომ ვენესუელამ შტატების ნავთობი მიწა და სხვა აქტივები მოიპარა. ეს უბრალოდ მილიტარისტული და კოლონიალისტური მოგონილი მიზეზია, ჩვენ ეს არაერთხელ გვითქვამს და ახლა სიმართლეს ყველა ხედავს. სიმართლე გამოაშკარავდა, მიზანი ვენესუელაში რეჟიმის ცვლილება და მარიონეტული მთავრობის დანიშვნა, რომელიც 47 საათსაც კი ვერ გაძლებს და მათ კონსტიტუციას სუვერენიტეტს და სიმდიდრეს გადასცემს და ვენესუელას კოლონიად აქცევს. ეს არასდროს მოხდება, განაცხადა მადურო. ცნობისთვის მანამდე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ჟურნალისტებთან საუბარში აღნიშნა, რომ ვენესუელამ ამერიკის შეერთებულ შტატებს ენერგორესურსებზე უფლებები უკანონოდ წაართვა.
11 თვის წინ მემკვიდრეობით არეულობა მივიღე, ახლა ამას ვასწორებ. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ამერიკელი ხალხისთვის გავრცელებულ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. ბოლო 4 წლის განმავლობაში აშშ-ს მართავდნენ პოლიტიკოსები, რომლებიც მხოლოდ თავისიანებისთვის, არალეგალი მიგრანტებისთვის, კრიმინალებისთვის, ლობისტებისთვის, პატიმრებისთვის, ტერორისტებისთვის და პირველ რიგში იმ უცხო ქვეყნებისთვის იბრძოდნენ, რომლებიც თავიანთ სასარგებლოდ ჩვენ გვიყენებდნენ. ჩვენ რამდენიმე თვის განმავლობაში უარესიდან საუკეთესო დროში გადავედით, განაცხადა დონალდ ტრამპმა. აღსანიშნავია, რომ სიტყვით გამოსვლისას აშშ-ის პრეზიდენტს უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ომის და ვენესუელასთან დაკავშირებით არსებული სიტუაციის შესახებ არ უსაუბრია. დონალდ ტრამპის ადმინისტრაციამ რუსეთის ზოგიერთი ბანკის მიმართ დაწესებული სანქციები შეაჩერა. ამის შესახებ ინფორმაციას ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტრო ავრცელებს. განცხადებაში აღნიშნულია, რომ სანქციები ნაწილობრივ მოიხსნა სამოქალაქო ბირთვული ენერგიის პროექტებში ჩართული ინსტიტუტებისთვის. უწყებამ გასცა ზოგადი ლიცენზია, რომელიც გარკვეულ რუსულ ბანკებთან ტრანზაქციების განხორციელების საშუალებას 2026 წლის 18 ივნისამდე იძლევა. ეს ტრანზაქციები ეხება პროექტებს, რომლებიც 2024 წლის 21 ნოემბრამდე დაიწყო. ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა სამინისტროს მიერ გაცემული ლიცენზია ასევე ვრცელდება იმ კომპანიებზე, რომლებშიც ზემო აღნიშნული ბანკები ფლობენ აქციების 50%-ს ან მეტს. თუმცა დაშვებულია მხოლოდ ის ტრანზაქციები, რომლებიც განხორციელდება სამოქალაქო ბირთვული ენერგიის მხარდასაჭერად. ყველა სხვა ტრანზაქცია სანქციებს ექვემდებარება. ევროპელი ლიდერები ბრიუსელში ხვდებიან, ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იქნება. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი X-ზე წერს. უკრაინის პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ ამ შეხვედრამ რუსეთს უნდა აგრძნობინოს, რომ ომის გაგრძელება უაზრობაა, რადგან უკრაინას მხარდაჭერა ექნება. ამ შეხვედრის შედეგმა ევროპის მიერ მიღებულმა შედეგებმა რუსეთს უნდა აგრძნობინოს, რომ მისი სურვილი გააგრძელოს ომი მომავალ წელს უაზრობაა, რადგან უკრაინას მხარდაჭერა ექნება. ეს მთლიანად ევროპაზეა დამოკიდებული. ევროპამ ეს არჩევანი უნდა გააკეთოს, წერს ზელენსკი. ასეთი იყო მიმდინარე სიახლეები მომავალ შეხვედრამდე.